რატომ ევროპა? ამ კითხვაზე პასუხი ჯერ კიდევ ერთი საუკუნის წინ გასცეს ქართულმა საზოგადო მოღვაწეებმა. ევროპა იმიტომ, რომ გვინდა სამართლებრივი სახელმწიფო. ევროპა იმიტომ, რომ გვინდა კანონის უზენაესობა. ევროპა იმიტომ, რომ გვინდა თავისუფალი ბაზარი. ევროპა იმიტომ, რომ გვინდა ქვეყნის განვითარება. თავისუფლად გვინდა ქვეყნის განვითარება. სხვა ალტერნატივა დღეს მსოფლიოში არსებული არ არსებობს გარდა ევროპისა და გარდა იმ გზისა, რომელიც ევროკავშირმა და ევროპამ უკვე გაიარა. ჩვენც ვართ ევროპის ოჯახის წევრი და ეს არ არის უბრალოდ სადღაც წასვლა, ეს მე მწამს რომ არის დაბრუნება სახლში, გაერთიანება ჩვენს სახლთან. რასაკვირველი არის ვიზა ლიბერალიზაცია მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ მოქალაქეებს უფრო აქტიურად ემოგზაურა და უფრო მეტ ადამიანს ენახა რატომ ევროპა. ვიზა ლიბერალიზაციის დაკარგვა ჩვენ დაგვიხურავს ამ ფანჯარასა და კარს, რომელიც აქამდე საქართველოს მოქალაქეებმა საკუთარი შრომით გახსნეს. იმედია, რომ საქართველოს მოქალაქეები პასუხისმგებლიანი შრომით და პასუხისმგებლიანი სამოქალაქო აქტივობით მოვახერხებთ იმას, რომ საქართველო სამართლებრივი სახელმწიფო გახდება ევროპის ოჯახის სრულუფასოვანი წევრი.